აწყურის სკოლა წმინდა ღვთისმშობლის ხატი 20 საუკუნის შემდეგ წმინდა ანდრია მოციქულის ნაკადაგებ გზას გადის. 12 მაისს ხატი აჭარიდან ახალციხეში ჩამოაბრძანეს. მას მრევლი და სასულიერო პირები მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძართან დახვდნენ. ხატი ეკლესიაში ერთი ღამის განმავლობაში დარჩება, სადაც სასულიერო პირები ღამისთვის ლოცვებს აღავლენენ. მადლობა გამჩენ ღმერთს ამ სასწაული დღეებისათვის, რომელიც ჩვენთვის გამოიმეტა. ამას გავათენებთ აქ ლოცვით, რომ საქართველოში იყოს მშვიდობა, გაერთიანდეს საქართველო, ერთმანეთი გვიყვარდეს. მართლა დიდი სიხარულია დღეს ჩვენი ქალაქისათვის მობრძანდება ღვთისმშობლის ხელთუქმნელი ხატი. ველოდებით ყველანი დიდი მოწიწებით, დიდი სასოებით და სიყვარულით და დედა ღვთისმშობელს ვთხოვთ, რომ გაძლიერდეს სრულად საქართველო, ჩვენი ქალაქი და მისი ლოცვა შეგვეწიოს. ხატის ასლი უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევით დაიწერა. იგი სასულიერო პირებმა იერუსალიმში მაცხოვრისა და ღვთისმშობლის საფლავებზე წააბრძანეს. შემდეგ კი იტალიის ქალაქი მალფი მოილოცეს, სადაც ანდრია მოციქულის წმინდა ნაწილებია დავანებული. საქართველოში ხატის შემობრძანება ანდრია პირველწოდებულის შემოსვლის დღეს და ღვთისმშობლისადმი მიწვნილ კვირაოს დაამთხვიეს. 13 მაისს ხატს აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარში გადააბრძანებენ, სადაც 10 საათზე საზეიმო წირვას წმინდა სინოდის წევრები აღასრულებენ. წირვის დასასრულს ტაძარს პატრიარქი ესტუმრება და პარაკლის აღავლენს. დღეს საღამოს ხატი დაბრძანდება სწორედ აქ მაცხოვრის ამაღლების ტაძარში, ხოლო ხვალდილაზე იგი გადაბრძანდება აწყურში, აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში, რა დროსაც 10 საათზე ჩატარდება საზეიმო წირვა, ხოლო საზეიმო წირვას უამრავი ღვთისმსახურები დაესწრებიან და წირვას აღავლენენ წმინდა სინოდის წევრები. ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის, ბორჯომისა და ბაკურიანის, ურბნისისა და რუისის, გორისა და ატენის ეპარქიების შემდეგ აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატს მომლოცველების ვეტიცხოველში მიეგებებიან. საბოლოოდ კი ხატი თბილისის სამების საკათედრო ტაძარში იქნება დაბრძანებული. აწყურის ხატი ყოვლადწმინდა ქალწულის პირველი გამოსახულებაა, რომელიც საქართველოში წმინდა ანდრია პირველწოდებულმა შემოაბრძანა.